Dilam șuidovisa ce mă siharule bovaro gola hart, hoșet pitit cu șiro, palmetki agar gavat din. Aies șocoladi gahsna, ucol mate, esari hilit tam goni, deci sac. Kishmishi mi-am goni, hova, kishmishi piac. Hilit da kishmishi. Ava mă va duge. Trilis la ki, verga vițale, mi se visi nimisuia, gasat sleli mac. Da, mi e toala. Ei, sat, coco. Ghiat sa cali, ciumata zis. Mimi rogorari cam mai mune. Tu ai nu-ți armoit când. Zanga mai mune, dar rați ca i s-ar da. Saxi clips. Ho. Pesari. Marțuali, ahali kawa, zangem vielia. Bici mi se bicuhte bam, lipas. Bici o, bici mi se zgaleșe, da și au șocoladi, e sali ziani. E supra gembirulia, mi-e supra momezona. Ziani e da kishmishe piak, da tchidi. E se da tme ziani șocolate bi ufra mi-o asfui dreșau șocolate. Rubilie ce te ești magari cu zan. Supra magari cu. Kemgel țari ufra cu meha. Ziani. Nu știu ce mi-a zis ce grie, da. Este trimebi, gogore, pora, da, vihale. Ger, o izam tari o, erti, de kembe și de erti martuș. Echlak ide, atunci da, este trimebi, ați și da, ați naidat. Garit gasulis survili are ca mai inti de ma, da, este tia mediare. Ne bie, da. Ca da cotruia, da. Am ucrainii s-a bebe ma hop. Bolo dros rac a chteba zan isa. Adamia schorebaze guli gitqvdeba mere. Qelaperze rom zan amokmedebs bavshebi ro iset dgeshi arian. Bavshebs ro khotsaven da isa zan znelia mere qelaze gadadis es isa. Agaliți, adgisui garapoulu, padamiani. Agaliți, ragaget, agaliți. Riti gaim hneotavim, denat studiari, am informație, bismosmina. Rubafus, bafus, pacti urasat, am inventat, anjau, mi s-a adus. Arminda mă zile pară. Am rahat pe bagat sosa și nele pe tu. Sosa și nele pe tu.
Imit o acum, zogce, șeit, de bai picru, sadari, gmetichia, am dus. Sadari. Zogce, Adam Iane bivat, da. Chris, ceul Adam Iane psa ce tamat, nu e tese. Guli gaste hoiat, da, upicriat, sadari, gmetichia. Am șem tuloși. Izraelci ce o chomne se tizan stuli omebi roca simsili tchalchi hotse boda daravici razan sudriaga ce bichte boda da sheli va mugivit Izraeli gazri adamiane bivat da amdros raspikrob smerti. Magram la handat uțubat are reva, mesti ho am situația și mă sara nici nu stupide bolo. Ce în ziara sunaus, arătar deps, guliera strioa, es mă sara nici nu stupide. Când tu sări cum ești zogjeru cu Adamia nebistui să gata, găușat să își ia imitoră, cum ești iară ce caro, scoi creiare. Așa te ria genero, arșe credria tu, găsăt stili, garda Adamia nu risau, dar gmerti gamo salasat smogcepto. Ano, rac ჩვენ irguli ხდება ჟან. Როგორი მძიმეც არ უნდა იყოს. Და როგორც არ უნდა განვიცადოთ. Ადამიანი. Ეს ყველაფერი არის ადამიანი. Როგორც ჩანს, შეიძლება ისეთი რაღაცაც არსებობდეს, რასაც ადამიანი უკვე აღარ გაუძლებს. Ამიტომ ამბობს მოციქული პავლე, რომ არ შეგხვედრია თუ გარდა ადამიანურისა. Dar cum ești, ragaț, nairat, gamo sau lăsați adzile ușa da mi-a stori. Aluci. Guli ghicuau de pe ragaț, nairat, hugia. Dar uar gagi scătes. Nu, e ca. Guli ghicuau de pe. Sarsulși, ხთისნიერი ადამიანები და ჩაწერილია რომ როდემდე უნდა უყურებდე უფალო. Ხო, ეხა მაგას ვამბობ. Როდემდე. Მაგრამ თლიანად ბიბლიურ ისტორიებში ჩანს ის კვალი ჟანა რომ ღმერთს აქვს დადგენილი დრო. Ხო. თავად იესო ქრისტე თქვა დედამიწაზე რომ Indrișe s-a repo. Însegi la gata triari, ho? Aravinarici s-o. Arts angelo zebmo. Arts zemo. Radgan max dros ze adamianur domariu bașim popeguta. Garda gmerti s-o. Andrișe s-a repo, aravinarici s-o. Da, ambobenis, tminga mame biro, Cristeru ambobsru, arts zemarici s-o. Ești gătit cu pura de bici gădat, anaru arundota. Doi gătse să amici să fie pekit ha. Anu ari o să ciro. Adamian marunda icot ne miște. Toate dogorari icot aragia. Dogorari icot ne bolă. Rătul arut crai ci zusti dre. Adamian e psgmert ma. Do Adamian is bune bășiaro. Tu dre gătse Mere, როგორც გვინდა, არ ხეინათ ვიცხოვრებ და ბოლო პერიოდში გავხდებით ღვთისმიერები. Და როცა არიცის ადამიანმა, ქრისტე მიმიტომ უთხრა, რომ
რომელსაც მოვა ქურდიო პატრონმა არ იცისო. ამიტომ უნდა იფხიზლოს, ხო? იცი რომ ქურდი მოვა, მაგრამ საათი არ იცი. ამიტომ ვერ დაიძინებს, უნდა იფხიზლო. ასეო კაცის ძის მოსვლაცო. რა დროსაც არ ელოდებით, მაშინ მოვა. და ეს იმიტომ დასტოვა ესეთი სიტუაცია, რომ უნდა რწმენა და შენი გული ყოველთვის მზადყოფნაში იყოს, ღვთისმიერება რომ გამოავლინო. რადგან არ იცი დრო და ჟამი, როდის მოხდება ეს. ამიტომ რადგან დადგენილია ჟანა ეს დღე, ჩვენ კი შეიძლება ყოველდღე შევღაღადით ღმერთს, რომ როდემდე, რატო ასე. მაგრამ ეს დღე დადგენილია. ამ დღის შესახებ მხოლოდ ღმერთმა იცის, როდის იქნება აღსასრული. და მანამ ეს ბოროტება ფაქტია, რომ იარსებებს. და უფრო და უფრო განვითარდება. მაგრამ ნიშნები უთხრა, ხო გია? უთხრა. ნიშნები ფაქტიურად ჩვენ მაგ პერიოდში ვცხოვრობთ. კაცობრიობა ესე არ იყო. ესე მასიურად გაერთიანებული, ესე ერთნაირად ვერა ხედავდა მთელ მსოფლიო მოვლენებს, ხო? ეხლა გვაქვს მთელი ეს საშუალებები, ინტერნეტი, ტელევიზია, რადიო, ტრანსპორტი და ეხლა რო უკრაინაში ომია, რამდენი წავიდა, ხო? ადრე რო შენ უკრაინაში წასულიყავი ცხენით და ეტლით, სანამ ჩახვიდოდი, შეიძლება ის ომი დამთავრებული იყო და სულ სხვა ვითარება დაგხვედოდა. ამიტომ პროცესები ძალიან დაჩქარებულია და არა, ეხლა იმდენი ხანი გაგძედა, ვერ მოასწრებდა დამთავრებას, აღარ ამთავრებდა, ვერ ახედა. ასე წერია კიდე ძვილახტკანში ჟანა. ბოროტება იმიტომ ყავის, რომ დროულად არიშჯებაო. ანუ ბოროტი ადამიანი რატო აგძილოს ბოროტებას? იმიტომ რომ პას არავინ არ პასუხობს, არიშჯება და ხალისტება. გაზდის, არა? გაზდის, ხო. და ეს ქვეყნიერება სარგებლობს ღვთისმოთმინებით, რო იტყვიან. თუმცა ღმერთი ამ ყველაფერს, ყველას პასუხს გასცემს, უბრალოდ დრო აქვს კაცობრიობას მიცემული, რომ ვინ როგორ იცხოვრებს, ვირა გადაწყვეტილებებს მიიღებს, ვირა სიკეთეს მოუტანს დედამიწაზე ადამიანებს და ვირა ბოროტებას მოუტანს. ამას წყალი არ გაუვა ეს ყველაფერი, რო იტყვიან, იწერება. ეს დღეს სამყაროში სასამართლო პროცესი მიდის, ღმერთია მართალი თუ ეშმაკი და კაცობრიობა, რომელიც განუდგა. უზენაესობის პროცესი მიმდინარეობს სამყაროში. რომ შეჩაშული ვართ ჩვენც. კი. რომ მე მხარეს დავიკავეთ, შეულებრივი სასამართლო პროცესი. იობის ისტორია მთლიანად აღწერს ამას, რომ როცა ღმერთი ეუბნება ეშმაკს, რომ ნახეო, ღვთის ნიერი, ერთგული, კარგი ადამიანი იობიო, მისი მსგავსი დედამიწაზე არავინ არ არისო. მერე და ტყუილ უბრალოდ არისო ღვთისნიერიო? განაშენ არაძლევ ყველაფერსო და მაგიტო ქცემსო, პატივსო? აბა, ყველაფერი წაართვი, თუ პირში არ დაგიწყოს გმობაო. ფაქტიურად ღმერთი დაადანაშაულეს იმაში, რომ რაღაცას რო გვაძლევს, იმიტომ გვიყვარს, თორე ისე სულაც არ არის ღმერთი საყვარელი, ხო? და პატივსაცემი. ამიტომ ეს ისეთ მაგალითს გავს, რომ მეზობელმა კაცმა ბავშვს უთხრას, რომ მამა შენი გონია კაი კაცია? რაღაცებს რომ ზრუნავს, შეზე ყიდულობს, მაგიტო გიყვარს თორე? აბა, არაფერი არ მოხსეს თუ გეყვარება. და მამას რომ ეს ამბავი მიუვიდეს, ხო რაღაცნაირად დაფიქრდება, რომ მოდი აბა შვილი თვითონ რას გადაწყვეტს, რომ მე მართლა კარგი მამა ვარ თუ მართლა რაღაცეებით ვხიბლავ და მაგიტო ვარ საყვარელი? ვის დაუჯერებს, ნამდვილ მშობელს თუ ვიღაც მეზობელს, რომელიც მასზე მართლა არც არაფერი თითი არ დაუდია და არაფერი არ გაუკეთებია გარდა ცილის წამებისა, ხო? აქეზებს. კი. აი ესეთი მომენტია სამყაროში. გონიერი არსებები, რომელიც ღმერთმა შექმნა,
იმიტომ დავემორჩილებით, რომ რაღაცას ველოდებით, თუ ვაღიარებთ, რომ მის მართლა ღმერთია, ყველაფერი მისია და პატივისცემას იმსახურებს და სწორად ხელმძღვანელობს მთელ სამყაროში. გამოჩნდა პიროვნება, რომელსაც პრეტენზია აქვს, რომ მე ვფიქრობ, რომ ეს ასე არ არისო. ამიტომ ეს სასამართლო პროცესი მიმდინარეობს და ეს შედეგები იმიტომ არის. და ჩვენ რომელ მხარეზე ვიქნებით? რო ვლოცულობთ ღმერთო მომეცი, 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 ეს არის ჩვენი ღმერთთან ურთიერთობა თუ მადლიერების ლოცვებია, რომ რაც ამაკ მადლობა ღმერთმა ყველაფრისთვის. და მაპატია. ხო. და თუ ცუდად წავიდა რაღაც მომენტში საქმე, აბა სადახარ ღმერთო? ზუსტად ასე პირში დავიწყებთ გმობას, რაც სურს მის მოწინააღმდეგე სასამართლო პროცესზე. აი ამ მომენტშია კაცობრიობა, ჟანა. ვინ რომელ მხარეზე ვართ? სასამართლოში ვის მხარეს გამოდიხარ, რო ეტყვიან? მოწმით. ღმერთის მხარეს თუ ბოროტის მხარეს? შენ რეაქციაზე იქნება დამოკიდებული. ამიტომ სპონტანური და ემოციური რო არის ჩვენი მიდგომები, რაღაც გარკვეული ცოდნა გჭირდება სულიერი. იმიტომ წერია ეს ყველაფერი, რომ წარმოდგენა გქონდეს რა, რატო ხდება. რატო არება ჯერჯერობით ღმერთი, ხო? კი. საინტერესოა ცირა ფაქტია. ღმერთი კიდე იმიტომ არ უნდა დავადანაშაულოთ ამ ყველაფერში, რომ იყო მიზეზი ერთია პრობლემების. და სულ სხვა არის, რომ უბრალოდ არერევი სიტუაციაში. ხო. ღმერთი რო არერება სიტყვაზე იმ წუთში, ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ ღმერთი იწვევს ამ პრობლემებს. მიხდი? რა რა თქმა უნდა. ეს სხვა თემაა. თავად ღმერთი ხელმძღვანელობდეს, რომ ასე ხდებოდეს, შეიძლება ღმერთი დამნაშავე იყოს, მაგრამ რაც ხდება და ღმერთი არ ერევა, ეს ღმერთის დანაშაული არ არის უბრალოდ. ეს მიდის პროცესი. ვინ რა გადაწყვეტილებებს მიიღებს? ესეა, ჩვენ დანაშაულია. კი. რაც ხდება. ღმერთი არაფერი ბრალი არ არის და არაფერი დანაშაული. ხო. ეს ჩვენ მიუყვანეთ ადამიანებმა ამ დონემდე კია ყველაფერი. ადამიანებმა და იმუხილავმა ბოროტმა ძალამ, რომელიც ხემძღვანელობს, უხილავს. და საწყისი იყო. უხილავად ხემძღვანელობს, კი. შენ გახსოვს ის ბიბლიური ისტორია, როდესაც ისეთი სასაფლავებზე რო ერთი კაცი იყო, სუშიშველი რო დარბოდა, ბოროტი სულით შეპრობილი. ფილმიდან ემახსოვრება თუ მაყურებელს? მახსოვს. და ქრისტე რო დაინახა, რატომ ტანჯავ კაცის ძეო? რა გინდა ჩემგანო? თავი დაგვანებეო. და ქრისტე უბნევა, რა ქვიო? ლეგიონიო. ლეგიონი ხო იცი, რომაული ის იყო არმიის ძალიან დიდი რაღაცა, 1000 კაციანი შენაერთი იყო თუ რაღაც. ლეგიონი ქვიაო. რამდენი იყო ხო შეგნით? ქია. და თავისი ხელის ჭრდილით განდევნა ის. და შეეხვიწნენ, რომ აი ამ ღორებში მაინც შეგვიშვითო. ღორებიც კი გადაიშვნენ. და შემდეგ გადააგადაეშვნენ იმიდან, ხო, დაიხოცნენ. დაიხოცნენ უყველანი. კლდიდან ზღვაში გადახტნენ სუყელანი რო იტყვიან. ანუ რითი თქმა მინდა, იცი? ეს სული დღესაც არსებობს, ეს ბოროტის სული ადამიანებში. ხო, ჩეულებრივი ადამიანი იყო, ხო გია? ჩეულებრივი ადამიანი იყო, ხო. ჯაჭები თაბავდნენ და მაინც წვეთავდა, ანუ ძალიან დიდ ძალას და იმას. ნაკლებები არიან რუსები, რასაკეთებენ გია ეხლა? მაგაზე ნაკლებები არიან. ხო, ეს უბრალოდ ჩვეულებრივმა ადამიანმა რანაირად უნდა გააკეთო, ხო? 12 წლის ბავშვები გაუპატიურო და მე დახოცო და აწამო და აწამოდა ის. ეხლა ეგ მაგაზე ნაკლებია. ამაში რაღაც ადამიანობა ხო უნდა არსებობდეს კიდე, რანაირი ცუდი ხასიათისაც არ უნდა იყო, ხო? ხო ყავს ან შვილი, ან მეზობელი კოლი, ან ბავშვობაში სკოლაში გითამაშია, სადმე წრეზე ყოფილხარ, კონცერტ, რაღაც ადამიანური თვისებები ხო არსებობდა მანა? რა დაგემართა, ხო? თუ მართლა არ მიეცი გასაქანი, რომ ბოროტი შენში იყოს ბოლომდე.
ხო. პუტინი ხო არავალებს მაგასაც არა. არა, არა, ის შეიძლება ამბობს რომ რაღაც ტერიტორია აიღონ ძალით იმით, მაგრამ კონკრეტულად რა ტრაგედიები ხდება ამას ხო? კონკრეტული ბრძანებები არ მოხდეს, ხო? ჭადი და გაუპატიურეთ ხო ესეთი ბრძანება ხო არ იქნება არმიაში? ხოდა ადამიანი უკვე აღარ იცი რა გააკეთო რა ამ ყველაფერს რო ისმენ რა სად შეძრე და სად დაიმალო რო აღარც გაიგო და რა ვიცი რა ზოგჯერ სიცოცხლეც აღარ გინდა ზოგჯერ ცხოვრების გაგრძელება აღარ გინდა რა გემართება ეგეთი რაღაცეები სხვათა შორის ასეთი რაღაცეები წარსულში ხდებოდა ხო არის ბიბლიური ომები მოხსენიებული. ოი, ძაღანა მაგას. მაშინაც აციოკებდნენ, სახლებს უწვავდნენ, აუპატიურებდნენ, ტყვეთ მიყავდათ, მონობაში ყავდათ. აი ეს არის კაცობრიობის ისტორია, ჟანა. როგორც არ უნდა განვითარდეს. სოფლიო ზუსტად იგივე ისტორია. იმიტომ ისმის კითხები კაცო ზუსტად როდამდე, როდამდე გია, ვაიმედეთ და რო დამდე ცოტა ხო არ არის ხა ცოტა ხანი ხო არ არის ცოტა ხანი არ არის ჟანა ჩვენი გადასახედიდან მაგრამ ღმერთის შესახებ ხო იცი როგორ წერია რომ ღვთისთვისო ერთი დღე არის როგორც 1000 წელიო და 1000 წელი როგორც ერთი დღეო რეალურად დრო არ არის დაახლოებით 6000 წელი წადი არის რაც ადამიანი არსებობს ნუ მეცნიერულად ამბობენ განსხვავებები არის აზრის ამარა ძირითადად კაცობრიობის აი არქეოლოგიაში რაც მოიპოვება აი ყველაზე დიდი 5000 წელს არაღემატება მათი ეს ნიფთები რა 5 დღე არის ეკოლოგია 5-6 დღე ამბობენ რომ აი ზოგიერთი თავის ქალა 50 მილიონი წლის მაგრამ ეს არის ნახშირის საათს ეძახიან რითიც ამ ყველაფერს მაშრებიან და რაც უფრო შორ წლებში გადადის ეს მაჩვენებელი უფრო ძალიან დიდი ცდომილებია და აბსოლუტურად ზუსტი არ არის. არა ხო, კაცო, რა მილიონი? 6000-ზე მეტი არ არის, 6000-ი სრულდება თუ როგორღაცა ეგრე გამოთვლებითა. და მეტი არ არის. 7000, მე 7000 წელს არ არის ჯერ აღია დაწყებული. ხო, როგორ არის იცი? ისინი არის მოხსენიებული ბიბლიაში, აი როგორ შეიძლება გამოითვალო. ნოე როცა ცხოვრობდა, წარღვნა როდესაც მოხდა. შემდეგ რამდენი წლისა იყო, ვთქვათ, ნოე იმ პერიოდში წარღვნა როცა მოხდა. შემდეგ რო შვილი შეეძინა, რამდენი წელი ცოცხლა იქ ხო არის გენეოლოგიაში ეს წელი? ნუ დაახლოებით გამოითვლი ეხლა, ხო? დაახლოებით გამოითვლი ადამიანამდე, სადღაც 6000 წელიწადი გამოდის. იმიტომ რომ ნოემდეც მეთუშალახი 967 წელი იცხოვრა და იმაში დიდი იქამდე სადამდე გამოდის 6000 წელი? დაახლოებით 6000 წელი გამოდის. აქამდე. დღემდე კი ადამიანიდან მოყოლებული და ღვთისთვალში 1000 წელი როგორც ერთი დღეაო. ფაქტიურად 6 დღე შეიძლება ჩაითვალოს ღვთისთვალში. დრო რა არის საერთოდ? ჩვენ კიდე როგორ დავიღავით? დროის ფენომენი ხო დღემდე უცნობია. რა არის დრო? დაიკარგება მერე. მარადიულობაში დრო დაიკარგება, რა თქმა უნდა. დრო ძალიან პირობითია. ჩვენ უბრალოდ დროს ნაჭრებად ვჭრით, აი ამ წერტილიდან ამ წერტილამდე რაღაც პერიოდს. მაგრამ სინამდვილე შეს წერტილები პირობითია, თორე დრო რა არის? გამოუკვლეველია ჯერჯერობით. არსებობს ისეთი პეპლები ან წერები, ბუზი. მაგალითად, სულ 4 საათი ცოცხლობს შენო. 4 საათში კიდევაც უნდა გაჩდეს, კიდევაც გაიზარდოს, გამრავლდეს. დაბერდეს და უკუდეს 4 საათში და ჩვენ ადამიანებს გძინავს 8 საათი დაახლოებით. მისთვის ჩვენ მთელი ცხოვრება გძინავს. ანუ დროს ყველა სხვადასხვანაირად აღვიქოთ. ხეები ხო საერთოდ ზოგი 5000 წლის ხეც კი არსებობს დღემდე. 4000 წლის ხეები. ქრისტეს დროს გეციმანის ბაღში და ზეთისხილის მთაზე რა ხეებიც იყო დღესაც არიან ის ხეები. ლოვანებით ზო. ხო. ანუ დროს სხვადასხვანაირად აღვიქოვთ და ჩვენთვის არის როდემდე და რამ ხელა არის. ისემ შეიძლება იცოცხლოს მაგდენი ხანი, ქვერატორ შეგვიძლია ხო ვიცოცხლოთ. კი, ან კუ ან არის მრავალი ცხოველი, რომელიც ბევრად დიდხანსაც ცოცხლობს. და ხო წერია თქვენი დღეები იქნება როგორც ხის.
ხისასაგებითო. აჰ, ხისვეებივითო, ხო, ხანგრძლივიო. სიტყვა მარადიული სიცოცხლეც არის ჟანა მოხსენიებული. უსასრულო. სიცოცხლე. ანუ ადამიანის არსებობა უწყვეტია. აქ დგომის შემდეგ კლავაც. ხო, აი გარი კიდე მაგითი ვიმშვიდებ გულსა, რომ ეს ბავშვები თუ რა ვინც იყო და ვინც ესე დაიხოცნენ და დაიტანჯნენ, სიკვდილიც არ არის გამოუსწორებელი ისა, ხო, ღმერთისთვისა. მდგომარეობა ჩვენთვის არის დიდი ტრაგედია ადამიანური გადასახედიდან. ხო და გულს მაგითი ვიმშვიდებთ კიდე, თორე ძალიან ის იქნება რა. კი. დიდი ტრაგედია უფრო ჩვენთვის. ნუ ამითი რომ თავდებოდეს ყველაფერი რა. ეგრეა. ჩვენა ვართ სუსტები ჟან ადამიანები. სახარებაში ადამიანი შედარებულია თიხის ჭურჭელს და თიხა ხო იცი რაც არის, როგორი მსხვრევადი და მყიფი არის. მას ფაქიზად თუ არ მოექცევი, ძალიან ადვილად დაინტრება. და თიხის ჭურჭელს არის ადამიანი შედარებული. ზოგი საპატიო ჭურჭელია, ზოგი არასაპატიო ჭურჭელია, ხო, მე როგორი ცხოვრობს და რა არის მასში, თუ იტყვია. რა ჩაასხა ამ ჭურჭელში, ანუ როგორ იქცეოდა მთელი ეს თავის განვლილი ცხოვრება. ეხლა ეგ ადამიანები კიდე როგორც იქცევიან, ხო, თავანთ თავზე ნაკოჩხლებს აგროვებთ. ეგრე არის, რა თქმა უნდა. ისინი წარდგებიან ღვთის წინაშე აუცილებლად. მოუწევთ პასუხის გაცემა და იქწერია ჯოჯოხეთი არსებობს ნამდვილად, იმიტომ რომ ბიბლიაში წერია და ახსენილიც არის რა ხდება იქ და როგორ არის, ყველაფერი წერია. ხო და რა ვიცი, ან არის შინია, თან არა წაუკითხიათ არასდროსა, ან არა რავი არავის არ უთქვია ამის შესახებ. არ ვიცი, მე ძალიან ამჯერებს ჟანა ის ერთი ჩვენი საყვარელი ღდელი როა გურა მოთხოზორი, მან ასეთი რაღაცა თქვა, რომ ჯოჯოხეთი. მოიკითხა მამაგურამ, ძალიან გიყვარს მე და გიყვარს. ჯოჯოხეთი კონკრეტული რაღაც ადგილი კი არ არის, ჩვენ სულში მიდის ჯოჯოხეთიც და სამოდღიც. კი არა, მაგალითად მკვლელი ადამიანი რომ მოკლავს ვიღაცას, ხო? და აი არ დაიჭირეს, ვერ გაიგეს. მთელი ცხოვრება ისე ცხოვრობს, რომ სუეშინია თითქოს ვიღაცა მისდევს. სუ აი ამ მოკრულის მსხვერპლის თვალები არ გამორდის ხიმიდან, გონებიდან. შენი საქციელი ტანჯავს და რა მნიშვნელობა აქვს? რომ ჩვენ რამინერ გაიგოს, რომ ეს შენ გააკეთე და არ დაისაჯე, ზოგი იქამდე მიდის, რომ თვითონაბარდება ციხეში, რომ ვეღარ უძლებს აი ამ ცოდვას, აი ამ ძიმე მდგომარეობას. ესე იგი, სად მიდის ეს ჯოჯოხი, სად არის მისი შინაგანი ტანჯვა? ციხე ზოგისთვის აღმოჩნდა თავისუფლება, რომ აი მივიღე სასჯელიო და რაღაცნაირად გააბათილოს ეს. თორე იტანჯება. თავის ფეხით ბევრი მიდის, რომ ვეღარ უძლებს აი ამ იმას, რა ქვია, სიმძიმეს. და ეს ადამიანები განაღმერთი მართლა სადღაც კუპში კი არა ხარშავს, ეს აბსურდია ეს ჯოჯოხეთი მოსიყვარულე ღმერთ. თვითონ ღმერთისგან განდგომა არის ჯოჯოხეთი და იმ სამყაროში ყოფნა შენი ცნობიერებისა, სადაც არის აი ეს ბოროტება. შენ თვითონ იტანჯები შენივე აზროვნებით და შედეგებით. ძუნწი ადამიანი რომ დიდარ ხალხში დაასახლო, რა დღეში იქნება, ხო, გია? ყოველდღე ბოღმაში და დაში, შურიანი, შურიანი, ხო. რო უნდა და რო არა. თვითონ ვერ შეძლებს სამოთხეში ყოფნას. სამოთხეში ყოფნა შენ თვითონ უნდა გაწმენდილი იყო და შენ უნდა გიხაროდეს ეს სიმშვიდე, სიწყნარე. სულის მდგომარეობაშია ეს. თორე ეს მართლა ლოგიკური, ადრე ესეც საინტერესო რაღაც წავიკითხე ჟანა, რომ ჯოჯოხეთში თითქოს ვითომ არის ეშმაკი, ხო? ხო. ხემძღვანელი. და ჯოჯოხეთში მიდიან ბოროტები და იქ კუპში, ცეცხლში, გოგირჩი. ნუ ესა შენი ცეცხლი გწვავს და შენი. ხო და გითხრა, რა რანაირ დასკვნამდე მივიდა ზოგი გონიერი ადამიანი. ჰმ.
Da, ეს იგი ღმერთი, ვისაც ეს ჯის და 6-4-ში არ წაიყვანს, გამოდის რომ ჯოჯოხეთში მიდი, ხო? ჯოჯოხეთის ხელმძღვანელი გამოდის ეშმაკი. გამოდის რომ ღმერთი და ეშმაკი თანამშრომლები არიან, ანუ შენ ისაა, კაბინეტები გაყოფილი, შეა ესენი იქით, ესენი აქეთ, ეს ხო აბსურდია, რა თქმა უნდა, ხო? რა თქმა უნდა. თანამშრომელი ხო არ იქნება ეშმაკი ღმერთისა, რომ ესენი შენს კი, ესენი ჩემს კი. ხო, მაგრამ ეშმაკი ხო უნდა გაანადგუროს ღმერთს. კი. და ჯოჯოხეთი კიდე წერია ბიბლიაში, რომ არსებობდა იარსებებს. ეს არის ადამიანის მდგომარეობა. ეშმაკი ვერ იქნება ჯოჯოხეთის პრეზიდენტი, იმიტომ რომ ეშმაკი ერთხელ და სამუდამოდ თვითონ არის ბოროტების ისე დასაჯდომი. უნდა განადგურდეს, ეს წერია ბიბლიაში, რომ განადგურდება ეშმაკი სამუდამოდ, აი აღარ იარსებებს. და კიდე ესეთი საინტერესო აზრი იყო, რომ მაგალითად мама რომლის შვილიც ვიღაცა უცხო პიროვნება შეცდომაში შეიყვანა. აბა ბიბლიაში რო წერია გებოდიში რა. ისო იესოზე რო ჯოჯოხეთში ჩავიდა და ამოიყვანაო. სულები განთავისუფლა მდგომარეობიდან. რომ ჯოჯოხეთში ჩავიდა. ხო და მიწაში ხარ ჩავიდა. ადამიანების ცნობიერებიდან ბევრი განთავისუფლა ჯოჯოხეთურ მდგომარეობიდან. სულები და არსებობს კიდე ეს მოსაზრება, რომ მართლა სულთა სამყოფელი სადღაც ხო არის, სადაც ფიზიკურად აღარ არსებობენ ეს ხორციელად. ხო, მაგასაც ეწოდება გია ჯოჯოხეთი. ხო, ამბობენ რომ ანუ ადგილიც არის რაღაცა. ხო, ჯოჯოხეთი, სადაც ცნობიერება დარჩა, შენი მე, შენი ღერძი, შენი პიროვნება სამყაროში არ დაიკარგა, მაგრამ ის არ შეგვიძლია უმოქმედო მდგომარეობაში ხარ. აი მაგასაც მათ ჩავიდა ისო ფაქტიურად, საიდანაც ამიყარა. განთავისუფლებაში შეიძლება საუბარი არის, რომ ეს მომავლის გზა, პერსპექტივა მისა რო იტყვია, აღდგომის იმედი. ეს უკვე სულიერათაც განთავისუფლა. ისინი უკვე აღდგენია. ვინც ისონ განთავისუფლა, ისინი აღდგენენ, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი ჯერჯერობით იმ სამარხში არის, რომელიც უმოქმედობაში არის. ჯოჯოხეთი აბა რა არის ეს, ხო? და ელოდებიან აღდგომას. ნუ ასე თია სწავლებები. ასე ვიჯეროს. ხო, არა წერია, რომ ესო ჯოჯოხეთში ჩავიდაო ეხლა. პირდაპირ წერია, ხო? და ამოიყანა სულები. განთავისუფლა. ხო, განთავისუფლა. ამოიყვანა თითქოს სადღაც იყო სიღრმეში და ამოიყვანა. არა, ეგრე რა წერია? განთავისუფლა. და ჩავიდა სიტყვა. ნიშნავს თითქოს დაბლა სადღაც ჩავიდა. ავიდა კიდე მაღლა ნიშნავს, ხო, ქართულ ენაში და ჩავიდაში შეიძლება არ ნიშნავდეს რომ რაღაც მიმართულება, არამედ ჩავიდა სიღრმეში, ადამიანის სულის სიღრმეში. საიდანაც უნდა აამაღლოს ადამიანი. ხდი? როცა სულიერად, როგორ ვიტყვით ხოლმე სულიერად ამაღლებულ განწყობაზე ვარო. ხო. ანუ დამძიმებული კი არა, დაფრინავ ვიტყვი. თავისუფალი ხარ. აი ეს არის ჩავიდა და ამოიყვანა. ანუ ადამიანები განთავისუფლდება ამ სიმძიმისგან. ჩვენი ცნობიერება ხარ მძიმდება ძალიან. და ჩვენი ცოდვის შედეგებად არასწორ გადაწყვეტილებებს შედეგებად. ახლა არას ვამბობ, დამძიმებულები არა ვართ ყველანი კაცო ამ მოვლენებისგანა. დამძიმებულები არა ვართ, მარა ვართ. ჩემი თავი არ ვიცი რა ვირა. ხანა. ასე რომ ჩვენში ეჟენ. 100 კილო მგონია ხომ ესეთი ისა გული მაქვს ხომ დამძიმებული ამ ყველაფერს რომ მოვისმენ და გავიგე. სინამდვილეში ჩვენშია, ჩვენ ჩვენა თითოეულ ადამიანს აქვს თავის დიდი სამყარო. უსაზღვრო ჩვენი ცნობიერების სამყარო. და აქედან ვხედავთ ამ ჩვენი პირადი სამყაროდან დანარჩენ სამყაროს, ხო? ისეთია სამყარო, როგორცაც ახედავ, ხო? კი. ზუსტად ისეთია. ანუ ძალიან მრავალნაირი არის. ხო, შეიძლება ერთი იგივე პირობებში, ერთი იგივე ადგილას სხვადასხვანაირ განწყობაზე იყვნენ ადამიანები, ხო? ერთი გახარებული იყოს, ერთი ძალიან დათრგუნული. რატო? გარემო სხვანაირი არა. ორივეს შინაგანი მდგომარეობა სხვანაირი. და ზოგი იტანჯება, ზოგი გახარებულია. იგივე ადგილია, იგივე სიტუაცია. ესე იგი, ჩვენ შინაგან სამყაროში მიმდინარეობს ეს პროცესები. ეს არის ჯოჯოხეთი და სამოთხე, შინაგანი მდგომარეობა.
რაღაც გადატანითი მნიშვნელობით, მაგრამ რა თქმა უნდა არსებობს კიდე ღმერთი რა როგორ შეცვლის მოვლენებს, ხო არ ვიცით სამყაროში. სად ადგილიც არის, იმიტომ რომ სამოთხე შექმნა ღმერთმა, იყო ადგილი, ეს კონკრეტული ადგილი იყო, ხო? ეს იყო ედემის ბაღი. ხო, ედემის ბაღი. სამოთხე, სამოთხე კიდე ცოტა სხვანაირად განიმარტება, ჟანა. სამი და ოთხი. ეს არის ღვთის სამი ბუნება, მამის, ძის და სულიწმინდის. და ოთხი არის, რომ თავის მსგავსად შექმნილი ადამიანი სინთეზში და სინქრონში უნდა იყოს ღმერთის არსებობასთან. სამოთხე, ხო? ესეთი ის არის. Ну, ეს ქართული სიტყვიდან გამომდინარეობს, ეხლა რუსულში მაგალითად შეიძლება არ დაენთხოს. რაი? ახლა ხო ქართველებისთვის ხარ დაიწერა. არა, თუმცა ქართული ენასაც რაღაც დატვირთვა ანიჭებენ, იმიტომ რომ სოფლიოში ერთი ამბანია და ერთი ენა ქართული. 14-დან. უბრალოდ ძალიან დაკვირვებით არის შედგენილი, ალბათ. შეიძლება დაკვირვებით არისო შედგენილი, მაგრამ ეხლა და ეხლა უბრალოდ უფრო ღრმა აზროვნების ადამიანები აკვირდებიან, ძალიან არადამთხვევით ხდება რაღაც. თითქოს მარტივი, მაგრამ ძალიან ღრმა შინაარსი გამოგა ამ სიტყვებში. კრებულში ამ სიტყვებისა. ხო და ეს 64 ნიშნავს მეოთხე, ანუ შენ უნდა იყო ღმერთთან. მის არსთან უნდა იყო. სამებასთან. კი. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეხლა 64, იმიტომ არის, რომ ეს ადამიანი მეოთხე ღმერთთან აღარ არის. აი ეს არის, რატო არის, რატო აღარ არის 64. და როცა ადამმა და ევამ შეჭამეს აგზარული ნაყოფი, 64 მაშინ დაიშალა და დაიხურა მათთვის. ხო? გახსოვს გამოაძევა ღმერთმაო ადამი და ევა 64-დან მართლა რა ტყიდან გამოაძევა მარტო? არა. ადგილიდან ხუარა. ხო. სად გააძევა? სადაც არაფერი არ მოდიოდა, არც საჭმელი არ იყო და უდაბნოში იყვნენ, როგორ გააგზელეს ცხოვრება? მათთვის 64 დაიკარგა, როდესაც ღმერთთან ურთიერთობა დაიკარგა. ეს იყო 64-ის დაკარგვა. და ბრუნავი მახვილი, ანგელოზები რო ჩააყენან ბრუნავი მახვილით, მამა გურამა ძალიან კარგი ახსნა. ეს მახვილი, ბრუნავი არის დრო. ჩაერთო დრო, კაცობრიობა, როდესაც უღმერთოდ დარჩა. 64-ის კარები მაშინ ჩაიკეტა. ანუ ჩვენი აზროვნება ჩაიკეტა, ღმერთთან ურთიერთობა გაწყდა. და ჩაერთო დრო კაცობრიობის განდგომისა ღმერთისგან. ეს არის ის ბრუნავი მახვილი. ხო და ვერ დამშვიდდება ჩვენი გული, ჩვენი სული. ვერასოდეს სანამ დღემდე დაცულია. ბრუნდებით 64, 65. ორი კერუბინი ჩააყენავ, ანუ როგორ ჩანს ორი სულიერი ქმნილება, რომელიც აკონტროლებს ამ დროს. და ხო გახსოვს ბიბლიაში კიდე წერია, რომ ოთხ ანგელოსო ოთხი ღრუბელი უჭირავს, როდის ჩაერევიან და როდის განიკითხავენო წუთისუფილსო. და ღმერთი აკავებს მათო. აი ასე წერია. რა თქმა უნდა, ნაწილობრივ რაღაც სიმბოლიკებია ამ ყველაფერში. ხო, მაგრამ თვითონ ადამიანის ცნობიერება ხდება რა დეტალებთან აგვაქვს. ხო, გაანთავისუფლო მერეო, ხო წერია ეს ოთხივე ქარიო და არ გახსოვს, ეგ ბიბლიური მუხლები გია. გაანთავისუფლაო, რომ დაეწყოთ ფაქტიურად ბოროძალასთან შეხვედრა. ჩაერევა, რა თქმა უნდა. ჩაერევა, ხო. რა თქმა უნდა, არც ქარი ცალკე ულაღებული ქარმა რა უნდა გაასამართლოს. რა თქმა უნდა, ქარი სიმბოლურია, რაღაც ძალა, ღვთისულია, რაც აწובה. ჩემო ძვირფასებო, მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი არის დაწყებული უკვე რა. დაწყებულია ნამდვილად, იმიტომ რომ ეს სხვათაშორისი ხა კი არ დაიწყო. აი მაშინდან დაიწყო უკვე სუთავიდან, როცა უკვე იესო მოვიდა. აი იქიდან არის დაწყებული, მაგრამ მე ვამბობ, დაწყებულია იმ გაგებით, რომ ეს ბოლო დროის ნიშნები იესომ რო ჩამოთვალა. ომები, მიწისძვრები და ეს ფაქტიურად ჩვენ თვალწინა ხდება. თუმცა ზღან გიაცხო იძახდა ყოველთვის იყო. ყოველთვის იყო, მაგრამ
აი ეს ყველაფერი ერთად ერთდროულად არასოდეს არ აყოფილა რა, არასოდეს. ერთდროულად მიწისძვრებით, ზომებით ძალიან ბევრი ბავშვი მშილობს. რა ვიცი ეს ბუნებრივი კატასტროფები ხო ხდება რა, ესენიც კია. Da, ყველაფერი ესე ერთდროულად არ აყოფილა. Შიმშილობა ადგილ-ადგილ არის შიმშილობა. დაწყებულია ეს ყველა ჩემო ძებას. ფაქტიურად დაწყებულია. ძალიან საინტერესო პერიოდში ცხოვრობ, ჯანო. კაცობრიობის ისტორიის ძალიან საინტერესო პერიოდში. Tumcega ძალიან მძიმე პერიოდია. Მძიმეა. ძალიან მძიმე. Მძიმეა და ეს სიმძიმე თითქოს ყველაფერი გვაქვს. თითქოს ყველაფერი ადრე ადრე აიხლა ხალები. თუნდაც ბიბლიურ დროში რა, რო ვფიქრობ ხოლმე. ხელით ქსოვდნენ. ყველაფერს ხელით აკეთებდნენ, არ ვიცი, გარეცხვა გინდა, სარეცხი გინდა. იგი მიქონდათ ქვებზე, ქვებზე მიქონდათ და ქვებს უტყავდნენ, რომ კარგა გარეცხილიყო და ეს მდინარეზე. მდინარეზე დიდი ქვები რო არის. აი ეგრე. მაგრამ არ ვიცი, შინაგანი მეტი სიმშვიდე ქონდათ, ხო ეგრეა კია. მე ერთად იკრიბებოდნენ, მხიარულობდნენ, ერთობოდნენ, მატყს ერთად აწეწავდნენ და თანლაპარაკობდნენ, ართავდნენ. სხვანაირი ცხოვრება იყო. ეხა ყველაფერი გვაქვს რა, ყველაფერი. სადაც მანქანები ისინი, ესენი კნოპკებზე გვაქვს აწყობილი, მაგრამ შინაგანად ვართ მძიმედ ძალიან და ცუდად. ოიგი. აქ არ არის, აი სიმშვიდე არ არის. ტვინში არა გვაქვს სიმშვიდე, გონება, გონება არის დაღლილი. ვალები ეს აკრედიტები, რა ვიცი რა, ძალიან დამძიმებული არის ცხოვრება, ყველა სხვა ვალი აქვს. მერე ფიქრობ ამის ის მომდის გადახდის დრო, მერე მეორე სიმოგდის, არ გადაგიცდეს, ესა ისა, რა ვიცი რა. ძალიან ის არის. ძალიან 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 რთული პერიოდია. ურთულესი, მაგრამ მე ვფიქრობ, როგორც ვაკვირდები, რომ დაწყებულია ჩვენი ხსნის პერიოდი. გუშინაც ხო ვილაპარაკეთ, გუშინ ხარებაზე ვილაპარაკე გია. მოყევი რა ეს ისტორია. მარიამს რა ხარა? ვიცი ბიბლიაში წერია გაბრიელმა მთავარანგელოზმა, რომ ჩაგესახებაო სულწმინდით ძეო და ისა და ეს გუშინდელ დასასწაულ ფაქტიურად არის კაცობრიობის ხსნის დასაწყისის დღესასწაული, ხო ეგრე? კი. იმიტომ რომ მოვიდა და ესე რომელიც ხსნიდა კაცობრიობას და მოვიდა კიდევაც და მოვიდა კიდევაც და იმის მერე 2000 წელიც გავიდა, ჩემო ძვირფასებოდა, დრო ნამდვილად არის, რომ გვიხსნას. მით უმეტეს, რომ ყოველდღიურად მძიმდება და მძიმდება, რთულდება და რთულდება. ეხლა ფიქრობ, რომ ისეთი, ალბათ ისეთი გაჭირვება დაიწყება. აი ესე მგონია მე რა, რომ ეს წინასწარმეტყველება შესრულდება, რომ იქნება ძალიან დიდი შიმშილობა, ესა წერია. წერია ისიც ბიბლიაში. ეს სანქციები ეს იაშაივლის. აუცილებლად ფიქრობ, რომ დიდი გაჭირვება დაიწყება. მივხედოთ თუ რამე გვაქვს ნაკვეთები, პატარა ბაღები და ვამუშაოთ და ესო რომავიდა ჟანა და ნაკვეთებს. ვამბობთ ხოლმე, რომ კაცობრიობა იხსნა. ზოგს ებადება კითხვა, რომ რანაირად გიხსნათ უფრო ვარესათავა 2000 წელი გავიდა. ეს რა ხნარიო? ხო, ეს რანაირი ხსნა არის, ხო? მაგრამ ესეც ცალკე თემაა და ძალიან საინტერესო. რა თქმა უნდა, არის ამაზე პასუხი და ძალიან საინტერესო. შეგვიძლია მე კიდე? მე ვილაპარაკე. ხო, მე ვილაპარაკე. ეხლა ძალიან დიდი დრო გავიდა. კარგი ძვირფასები ხა, აგიკითხავთ ამ ვიდეოს, იმედია რომ გაგამხნევებთ ამ ძიმე და რთულ პერიოდში ყველანი ამ დღეში ვართ, აღარ ვიცით გამოსავალი როგორ ამნახოთ. რა ვიპოვოთ გამოსავალი, ძალიან დამთულია და მძიმეა ეს ინფორმაციები, მაგრამ სხვა გზა არ აქვს ჩვენ. აი ვერაფერს ვერ ვიზავთ, უნდა გავმაგდეთ, გავძლიერდეთ და დავილოდოთ
დაველოდოთ მეთი როდის ჩაერევა და ვილოცოთ, ლოცვა ძალიან დიდი ძალა აქვს. სათაშორის ბიბლიაში ეგეც წერია, რომ მართლის ლოცვას აქვს ძალა. ამიტომ ვილოცოთ ბავშვებზე, რომლებიც იტანჯებიან, იჩაგრებიან, განსაკუთრებით უკრაინელ ბავშვებზე, ახლა რა დღეშიც არიან. და რა ვიცი რა, დავილოცოთ. ყველაფერი კარგად იქნება. საბოლოოდ ბიბლიაში როგორც წერია, ყველაფერი უნდა იყოს კარგად. ბოლო არი კეთილი, ესე წერია. ხო, ესე წერია. ბოლო არი კეთილი. ჩვენ თავარია იქამდე მივიდეთ და გადავიტანოთ ეს ყველაფერი. თუმცა სიკვდილი რომც მოხდეს, არც არ არის დასასრული. ხო, ნუ ახლა მაგ ჩვენამდე ვინც უნდა იხოცნე რა? დამთავრდა ყველაფერი მაგ. არა, რა დამთავრდა? დანიეს ესე უთხრა. ეხლაო დაიძინეო და აღდგები შენი წილის მისაღებად დღეთა დასასრულს. აღდგებიო შენი წილის მისაღებად დღეთა დასასრულს. და ეგ არის, ეგ პერიოდია ზუსტად. გავმაგრდეთ შემოთბილებო ბიბლია ძამენ. ესეთი არის, რომ შეიძლება მოგერიოს ცრემლები, ხო? დანიელიც ელოდება. ხო, ელოდება დანიელი. სულიერად, რა თქმა უნდა, ის არსებობს, მაგრამ ალბათ რა. ხო. სხვადასხვანაირი იქნება აღდგომის პროცესებია, სხვადასხვანაირი სხეულები ექნება თუ. განსხვავდება, ანუ დიდები თუ სხეულებიო, როგორც მზე განსხვავდება დიდებით მთვარისგან. და ასე შემდეგ. როგორც განსხვავდება თევზის ხორცი, ცხოველის ხორცი, ასე განსხვავდება სულიერი სხეულებიო. ანგელოზები სხვანაირები არიან, ადამიანები სხვანაირები არიან და ის სულიერი ადამიანური სხეული ალბათ სხვანაირია რა, რაც ჩვენ ჯერ წარმოქმნა არ აქვს. ჩვენ თითოეული სიცოცხლე ღვთისთვის არის ძალიან ძვირფასი. ნუ ახლა ზოგი შეგნებულად არის ჩვენს ღმერთთან ყოფნას და ეს არის ზუსტად ჯოჯოხეთი და ღმერთმა ჩვენ თავისუფლებით დაგვაჯერდოვათ. თვითონ ღმერთი არ ჩაერევა, რა თქმა უნდა, გინდა თუ არა ჩემ გვერდზე იყავით და გინდა თუ არა გიყვარდეო. ადამიანები ჩვენ თვითონ ვისჩევთ, თუმცა ღმერთმა თვითონ გამოგვიწოდა ჯერ ხელი თბილებო. რა თქმა უნდა, ისო მოვიდა და ჩვენთვის შეეწირა ხო ეგრე არის რა ყველასთვის. რა ვიცი, მიყვარხართ ძალიან და გადავატანოთ სიყვარულით ეს რთული პერიოდი ერთმანეთს კოცნით. Таким фидобებით დროებით.